Тбилисис Мецкарс Ашиш зонаши даматабити превенциули зомеби унда гатардес. Картвали да германали инженер-геологебис мир чатарабули кулавабис шемдег ваши джурис пердобзе моцрави Мецкарис шесамцилеблад дробити цинагобис гагетеба и гегмеба. Гегма направламде усаптхо мисеслолекзебис моцобас да мицис масебис моцрасац гулис хлопс. Самушаобис дасрулебамде маджаварианис кучазе моцраоба клав чакетели икнеба. Аметабзе мериям имдебаре территориябзе мцхоробта эвакуациис саптхеса Направили гапартуе булея, мете усаптхо бистуис атклзе мониторинги системе биунда дамонтаждес. Мач аварианис кучазет пилисис мэрия мецкарули процессеби шемакавебел гонизебебс ицхэбс. Рекомендациеби картвел да германел специалистебс экутнит. Первал рикши мецкарули блокис дзирши дроебити дамцави кедели ашендеба. Чатардеба дамагребити самушавеби да мецкарул масас гаргоул нацилебши терасули формит мочриян. Ам гонизебебис мтавари мизани ки мецкарис моцраобис дроебити шечереба. Манамде санам ам проблемис мосагварибелад саболо гадацкотилебеби икнеба мигэбули. Динагоба гагетдеба, эс икнеба дроебити, амис шемдгом мохтеба укве конкретулад усаптхо мисасруэли гзебис моцхоба, ушуалот мецкарул адгылзе, шемдгом мохтеба гаргоули сахис мицис масебис мочра да гатана, терасули типит унда ганхорцилдес а гаргоули самушаоби да მნიშვნელოვანი არის, რომ აქ უნდა მოხდეს ეგრეთ წოდებული დაანკერების პრინციპი, აპრობირებული წლების მანძილზე არის ეს მეთოდი, იგივე თბილისშიც არის გამოყენებული, შეშელიძის ქუჩაზე არსებულ მეწყერზე, წმენთი ბეთანის მონაკვეთში და ასე შემდგომ. დღეისათვის მეწყერული მასა 24 საათში საშუალოდ 5 სანტიმეტრით გადაადგილდება. ნაპრალი თვალისთვის ხილული, ზუსტად 1 კვირის წინ გახდა, ამ დროის განმავლობაში კი მეცნიერთა ნაწილი შეფასებით ის 30-40 სანტიმეტრით გადიდდა. Სწორედ ამ დინამიკის გამო სჭირდება მას დროებითი შემაკავებელი ღონისძიებები. Параллелურად გრძელდება სხვადასხვა სახის კვლევები. Ამ შესწავლის შედეგზე დაყრდნობით უნდა განისაზღვროს საბოლოო ნაბიჯებიც. ეს გეგმა სავარაუდოდ კვირის ბოლოს გახდება ცნობილი, თუმცა ამ ეტაპზე მეცნიერებს უჭირთ იმის თქმა, რა დრო დასჭირდება თავად მეწყერული მასა ის განეიტრალებას. Практикулат идентурия шефасебити нацили мецрис генезисис типис саптхис рац картвел геологებს კონდათ დაფიქსირებული და მიწოდებული ჩვენს მიერ გერმანელ კოლეგების მიმართ იყო რაღაც ახალი გარემოებები რომლებიც ერთობლივად უნდა გვენახა ეს მე სულთან ვამბობ ახალ გარემოებს გეოლოგიური თვალსაზრისით ახალი ნაპრალები იგულისხმება ნაპრალებზე არ არის საუბარი აქ არის ახალი გარემოებები რომელიც უნდა გავითვალისწინოთ ნახეთ ერთობლივად შევაფასეთ და ამის შემდეგ მოხდება ამ წარმოდგენილი პროექტის მცირედი კორექტირება ამის გათვალისწინებით და დაიწყება აღდგენითი სამუშაოები Тбилисис мэрис Каха Каладзис инициативит мецкерзе момушаве ჯგუფში ის სპეციალისტები ჩაერთვნენ ვინც ამ პროცესს დამოუკიდებლად იკვლევდა. Დღეს დილით სწორედ ველზე შეხვდნენ ერთმანეთს დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტის მკვლევარები და გერმანელი ინჟინერ-გეოლოგები. მეცნიერებმა საკუთარი შეფასებები და ხედვები გაუზიარეს ერთმანეთს. ითქვა რომ ორივე მხარის მოსაზრებები იდენტურია. Ჩვენ თანხდებით რომ საქმე გვაქვს საკმაოდ რთულ მოვლენასთან, რომელზე სადაც გამოსავალი არ არის მარტივი საპოვნი, არ არის სადაც ერთი კონკრეტული გამოსავალი რომ ამის მეთოდს და პრობლემა მოგვარდება, რო ჭირდება კვლევას. Ზუსტად ესეთი პასუხი იყო მათგანაც, რომ მათ არ აქვთ დღეს მზა პასუხები, ამას ჭირდება კვლევა და გარკვეული პერიოდის შემდეგ ისინი იქნებიან მზად, რომ გარკვეული საინჟინრო გადაწყვეტილებები გაგვაცნონ. Დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტმა დამოუკიდებელი კვლევა დაიწყო მეწყერულ ფერძეც. Ამ დროისთვის სიტუაცია შემდეგია. Არსებობს მეწყერული ბლოკი, რომელიც ძირითად მასას გამოეყო და მოძრაობა დაიწყო. ხოლო დარჩენილ მასას ეწოდება ფერდი. Სწორედ ამ ფერდის გამოკვლევა დაიწყეს ინსტიტუტის მკვლევარებმა, რომლის გეოგრაფიის დეპარტამენტის უფროსიც აცხადებს, რომ ფერდიც მოძრაობაშია მოსული. დაგაცილებით ნელა, მაგრამ მაინც გადაადგილდება. Დღეს გვაქვს პირველადი მონაცემები, რომელიც რა თქმა უნდა პირველადი იმას ნიშნავს, რომ დასაზუსტებელია ფაქტი, რომ ფერდია გადაადგილებაში მოსული ეს საფრთხეს რა თქმა უნდა ზრდის. Აქამდე თუ გვეგონა, რომ ერთ ბლოკზე უნდა ყოფილიყო ფოკუსირება, ეხლა უკვე ვთვლით, რომ მთლიანი ფერდია ყურადღება მისაქცევი და კვლევები, გაზომები და გათვლები უნდა განხორციელდეს არა იმ მცირე ბლოკზე, არამედ იმ მთლიან ფერზე, რომელსაც ეს ბლოკი გამოეყო. Специалистთა რეკომენდაციით მაჭავარიანის ქუჩაზე მთლიანად შეჩერდა ახალი გზის მშენებლობის პროცესი, თუმცა გარკვეული სამუშაოები მაინც ჩატარდება უფრო ქვევით, მარშალ გელოვანის ქუჩის მიმდებარე ტერიტორიაზე. Მოსახლეობის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით კი მერიაში აცხადებენ, რომ ამ მხრივ არანაირი საფრთხე არ არსებობს.